მანძილზე ბეჰემოთს, რომლის დაჭერასაც და სავარაუდოდ დაძინებასაც ცდილობდნენ სპეციალური სამსახურების წარმომადგენლები. ცხოველი გმირთა მოედნის ცენტრშია ფაქტობრივად გასული ზოოპარკიდან, როგორც ხედავთ, ჩვენ გვქონდა ინფორმაცია, რომ ზოოპარკის ტერიტორიაზე და მის მიმდებარედ რამდენიმე გასროლა გაისმა, აი თქვენ გესმით თუ არ ვცდები, ეს იყო გასროლის ხმა. სპეციალისტებმა ცხოველს დასაძინებელი წამალი ესროლეს იმისთვის, რომ დააძინონ ის და შემდეგ მოახერხონ მისი გადაყვანა გალიაში. საკმაოდ დიდი ცხოველია, როგორც ხედავთ და ის საერთოდ გამოსულია ზოოპარკის ტერიტორიიდან და დედაქალაქის ცენტრში იმყოფება ფაქტობრივად. ხო, ხამსა. ბიჭო, იქ ვინმეს ვერ ურეკავ და უთხარი ლაინში შეაგდა რა. ალო. ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს ინფორმაცია ამ ერთი ბეჰემოთის გარდა სხვა ცხოველებმაც მოახერხეს თუ არა გალიებიდან გამოსვლა და გაქცევა, თუმცა რამდენადაც ვიცით ზოოპარკში.